საბჭოს გვერდით აქა მიდიან. იშა! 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 არიან. ისეთი ხალხი არიან იმ ჟურნალში, რომლებიც იძახიან რუსეთმა დაიწყო ომიო. იქ არიან ისეთი ხალხი. მამიკოს ბიჭი. ბრავო. სად იყო თქვენი ქართული ოცნება, როდესაც საქართველოში ჩემი ნათესავები და ჩემი ქვეყნის მოქალაქეები იღუპებოდნენ? სად იყო? მამა შენი სად იყო მაშინ? მამაჩემი აქ იყო და მუშაობდა. მეც ვიყავი ძმაო, ჩემი მოყვარეც იყო პატარა ბიჭები, გაიგე? ბიძინა ივანიშვილი სად იყო? სად იყო აი გეკითხები? ჯარისკაცებს ცხინვალში ვიყავი და თინკებს. გამეცით სად იყო მაშინ? რატო არ აჩერებდა რუსეთს? ვისი იმით ომობდნენ, შვილო, ვინ დაგარიგა ეგ მამა შენმა დაგარიგა, მამა მისმინე იქ არავის არ შეუვარდებით, კითხულობთ ჩვენ დაზარალებულ და აღვწეროთ, ხო? ვის შეუვარდებით ძალით? ქალი გეუბნევათ რომ ყველაფერი გაკეთებული მაქვს, არაფერი ხო, მერე ვის შეუვარდები? აეუბნევი შენ მაინც ეუბნევი რა, გაანებე თავი, გამანებე თავი და წადიო. არავის არ აძალებს რა, გაიგე? არავის არაფერი არ უძალებს. როგორ ახარ წამოდი. დაანებე თავი, რა გინდა, იმ ერთ კაცს უნდა გადააყოლოთ ყველაფერი. ვის აი კაცი რა? ავადმყოფ ადამიანს რატომ იყენებ? არ არის ავადმყოფი ქალბატონო. მე მივედი და მითხრა რომ ინვალიდი ვარო და ვენახი დამიზიანდაო, სახლი დამიზიანდა და არავინ არ ყოფილა. არა, მე ვიღებ მე ერთად ხო არ შემოვიაროთ? სად? სახლებში დაზარალებული. არა, შენთან ჩემ შენ მე ყველგან უკვე სად იყავით აქამდე? მე უკვე ყველა ოჯახი შემოვლილი მაქვს და ყველა ოჯახის ყველა ჭირვა რამის ზეპირად ვარ. ხო და მეც გამაცანით, ხო შეიძლება ერთად არაფერი შემოვიაროთ. მიბრძანდით გაეცანით რა პრობლემაა. მაშინ ხო და ბიჭა, საქმე იმაშია, არ გვაცდით, მე უკვე შემოსავლელად აღარ მცალია, მე მცალია საქმისთვის, რომ ამ ხალხს კიდევ თუ რამე აქვს და თუ რამე უჭირს, კიდევ იმ დონემდე მივიყვანო, რომ ხალხს აღარაფერი ქონდეთ გასაჭირი რა. გასაკეთებელი კიდევ კი, მე შემოსავლელად ეგრე სიტყვიერად რო ვთქვათ, აი სიტყვები აი ისა ბრახაბრუხისთვის არ მცალია რა. დილიდან დაგიდგები გვერდზე. დაგითვლი, როგორ გინდა 700 სახლი გადაიხურა, წყლები დაიბურღა აგდით თუთებში. ხო და მეც ეგ მინდა ელექტროენერგიას გახედეთ, ის არის. მაგიტო ვარ ჩემო კარგო აქ და მეც ეგ მინდა რომ ვნახო რას აკეთებთ, მეტი კი არაფერი. დაგიდგები გვერდზე და წავიდეთ და ერთად დავათვალიეროთ რას აკეთებთ. ადამიანი რო გეტყვის რომ ზუსტად აი ეს არისო და ეს მიკეთებენო, თქვენ ნუ ურეთ ბატონო ბეჟან, პირიქით. ნუ ეუბნებით რომ არა არ გაგიკეთესო რა. ბატონო ბეჟან. რა. ადამიანები ალაპარაკეთ და რეალური აზრი დააფიქსირეთ. რა გინდათ რომ აი მიდიხართ და ეგ სხვანაირი აზრს აფიქსირებთ. რომ ასეთ რაღაცებს დაპატიმრებული რო იყავით. აგერ თქვენი ქართული ოცნების თქვენი ქართული ოცნების ადამიანები ზუსტად ისინი გიძახიან რომ აი რომ ივლენ ადამიანები, აგერ ქალი გეუბნევათ რომ გამანებე თავი გადაუხიო და ნებისმიერ ადამიანებთან დედაშვილური, მამაშვილური, მშობლიური ურთიერთობა აქ არ აღჩვენია. ესენი არიან ჩემი ყველა არ თქვენა ესენი არიან ჩემი სულ ყველა ჩემი აი საყვარელი ადამიანი, ჩემი საყვარელი ოჯახი. ჩვენ მტრები ვართ მე. არა, ვინ გეუ შენი ძახი მე ხო არ რატო გიშლი ხელს მაშინ? მე გეუბნები, მე ხო არ გეუბნები შენი ძახი. როცა მუშაობ. არა, ეგ ხელის შესახებ თქვენ გვიშლით ხელს იმ გადაყურვაში, არა, ხელს გვიშლით ხელს აი განათების გვიშლიან, იმიტომ რომ ქალი ეუბნება რომ მიკეთებენო და წადი დამანებე თავიო და წამოდი ერთად წავიდეთ. იცით რა არ გესმით, ვისაც არ უნდა არ ვავსებთ. და ვისაც უნდა იმას არა, მე გეტყვით რომ კიდევ გავაკეთეთ ესი და მეორე ეტაპი და მერე მოდიხართ და აგე ეს რათ არის გატეხილი? ეს რატო არ გაგიკეთა? კიდე ეგ არის ზუსტად ინტრიგა, სხვა არაფერი არ არის. რა შეშე ინტრიგა? მე გეკითხები რატო არ არის მე? არა, ზუსტად მე კი არ მეკითხებით, იმას ეკითხებით და იმას კიდევ. ის არის კიდევ სხვა ეტაპზე გასაკეთებელი და ისიც გაკეთდება მეთქი. როდის ჩვენ ეგ გვაინტერესებს, როდის? ამაზე ხო თქვენ ხელფასებს გაკეთდება. თქვენ ხო ფუნქციონერი? როდის თქვენებს კითხეთ, როდის რას გააკეთებთ, რა ეს გაკეთდება რა, მთავრობა გააკეთებს. 24 საათი, 24 საათი ადამიანებთან 24 საათი ვარ და 24 საათი ვატარებ, რომ ამ ადამიანებს არანაირი გაჭირვება არ აქვს. დღე და ღამე ჩემთვის წინააღმდეგი ხო არ იქნები რომ ჩამოვიდე ხოლმე და ერთად ეს შენი ტელევიზია არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. აი ეს გაკეთებულია? სახურავი გადახურულია? გადახურულია? წინა მხარეს წინა მხარეს მეორე ეტაპია მეთქი, გეუბნებით ჩვეულებრივ. კი მაგრამ როგორ უნდა გამოვიდნენ აი როგორ უნდა გამოვიდნენ და მე გეუბნებით რომ პირველი ეტაპი ის არის რომ სასწრაფოდ გაკეთებულიყო ის ჭერები და ის სახურავები, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ და ცხოვრების ელემენტარული პირობები ქარიშხალს რო დააზიანა შექმნილიყო. ეს ცხოვრების ელემენტარული წავიდეთ, წავიდეთ, წამოდით. წამოდით, მოდით, მოდით. იმის დრო არა მაქვს რომ ტელევიზორს დავდგე და უკვე. მერე ჩვენ რაღაც დაგვდო მაგის დრო თუ არა გაქვს. რა გინდა ვერ გავიგე. მე არ დაგდებ, თქვენ რას დამდევთ? ეგან დაგვდები შენ. ცოტა გამოტოკდი რომ ცოტა ხორცი დააგდო, არა აი ბლოკი აიღე, არა რაღაცა აიღე, იმუშავე ცოტა რა. რაო? აი ხალხ მიეხმარე ბლოკის აწევაში. პრობლემატურ სახლზე ამ კაცსა ვპირდებით რომ აბა მამისმინე. ამ კაცსა ვპირდებით რომ ეს სახლი ეს კედელი უნდა მოიხსნას, ახალი კედელი აუშენდება, სარტყელი გაუკეთდება და ამ სახლს რამდენიმე ხანში მოხვალთ და წეღანაც ვთქვი რომ სახლი იქნება დახურული ტრის ჯინაზე. სახლი იქნება გაწყეტილი. რომელია, ვინ? მტერი ვინ არის? ტრის ჯინაზე არ თქვენ ვისაც იგულისხმებთ ის იქნება მტერი. ვისაც არ უნდა ამ სახლის გაკეთება, ვისაც არ უნდა ამ რაღაცას რა. პირადად მე ორი სახლი გადამიხვიეს, არ მეკუთვნოდა თუ რა? რა გვარი ხარ? ლობჟანიძე. რა ლობჟანიძე რა გვარი ვის შვილი ხარ? ეკა ლობჟანიძე, რა მნიშვნელობა აქვს? ორი სახლი გადამიხურეს და მე უნამუსო ვარ? პაპკები არ და დავდივარ და უნამუსო ვარ? ეს ჩემი პირადი არჩევანია. ორი სახლი გადამიხურეს. აი თქვენი სახლი არ უნდა გადახურულიყო და ჯერ არ უნდა, იმიტომ არ უნდა გადახურულიყო, რომ მეორე სახლში ჯერ არა ხართ გადასულები და არა ცხოვრობ. ჯერ ეს უნდა მომისმინეთ, რახანც გადასულები არა ვარ და არა ვცხოვრობ და რო ლპება და ინგრევა არ უნდა გადაიხუროს. არაფერი არ ალპება. შენ არა ხარ მე მგონი ამ ბოლო პერიოდში მისული, რამდენჯერად თქვენ სახლში ვარ მისული მე. თქვენ და მე არა ვარ მისული? დიახ, დიახ, დიახ. გამომძანეთ ერთ შირინთას ვნახოთ. ბატონო, რაღაც სასაცილოდ შხლებს მგონი. იმიტომ რომ შენ იქით გაწყობილი და იქ ახარ და იქიდან აქეთ არ გადმოიწევ. თქვენ ერთი წუთი ჯერ დაფიქრდით სიტყვებს რა სიტყვით ხომ ძალიან. შემდეგ ისე გააწონასწორეთ სიტყვები და შემდეგ ჩემი მისამართით შეურაცხყოფელი სიტყვები. მე არ ვიცი შენ აი შენ თვითონ წარმოთქვი რომ თურმე სიტყვას მოჰყოლია შედეგი და თურმე ნამდვილად ხართო და ხო? თურმე შენზე ყოფილა თურმე შენ ზუსტად ჩავარდნილი ხარ იმ სიტყვაში და შენ თვითონ გიგრძნია თავი შეურაცხყოფა. თქვენ თვითონ გიგრძნია. ძალიან კარგი. ბავშვმა ვინ წაავლო ყიდში ხელი და ვინ აქრევდა? როგორ არ წაავლო ვერ გავიგე. ვინ აღავლო ხელი? არავის არ წაავლია ხელი. რატო? არა ვერ ბალღი ტირისო და ბალღს ატირებდი და ტირის. როგორ არ ატირებ? არავის ხელი არ არა ატირის თუ რა არის? რას ატირებ? ვერ გავიგე. არაფერი არ ატირებ. არა ეგრე არ უნდა პროგრამა. ბალღი არის სუფთა გულისა და თქვენ ახლა სუფთა აფერისტები. ბალღი არის სუფთა გული, სუფთა გული. აი, ნინო, დაიყვანე რა გინდა ეხლა? ეჯა, კარგი, დავამთავრო ძმაო, რა მოხდა? მანქანაში და შეეშვით რა, დასხედით მანქანაში. გითხარი, დამთავრდეს ყველაფერი მაინც მოხდა. დასხედით მანქანაში. მეჯან წამოდით წავიყვანოთ. ვსო, დასხედით ყველა მანქანაში რა. გაქვთ მანქანა თუ წაგიყვანთ? მაქვს, ერთად მოვედით. მოდი, მოდი. აქეთ არის. წამოდი. ეს მანქანა მე ბავშვი სახლში გაგზავნე, ცოდოა ბიჭო, ცოდოა ბავშვი. რამე გადააშავა და არაფერი კაცო მოუვარ და რუსეთის აგენტები ხარ. რას მეინებ, ჩემო ეხლა ვით თან იმ ბავშვს თან იმას თან შეეშვით რა. საერთოდ ნუ მიაქცევ სად?.